აბსოლუტურად ყველაზე დატვირთული მონაკვეთი ქალაქში არის ეს ორი ქუჩა, პარალელური ქუჩა. ხო, მე ჩვენ ვფიქრობდით ამაზე რაღაც დავილაპარაკეთ, ახლა ადამიანი ხო თქვენც დადიხარ ქუჩაში და მეც დავდივარ, კაცო, ქუჩი მანქანით ვერ კი არა, ფეხით ვერ აუქცევ ხარ აქ ადამიანი ისეთი ამბავი ორივე მხარეზე დგომაა, ვერ გახვალ რა. მერე იქ ვერ აუქცევს მანქანას ვერც. ფეხით მოსიარულესაც სამხრივი მოძრაობა უნდა იყოს დარებული. ხო და ჩვენ მერე გავიხსენეთ რომ აქ ხო რა ეგეთი კარგი პრაქტიკა უახლოეს თუ არა შორეულ წარსულში მაინც რომ იყო ცალმხრივი მოძრაობა, არ იყო მაშინ კიდე ესეთი გადატვირთული და ერთი მაღაზია იყო აქა და ერთი ბანკი იყო და დამთავრდა, ხო არ იყო ამდენი მართლა მოძრაობა. მაშინაც იყო ცალმხრივი მოძრაობა. ცალმხრივი მოძრაობა იყო და მით უმეტეს ახლა აი ესეთი აზრი გაჩნდა, ჩვენ ახლა ვათანხმებთ, აი კი არაფერი გადაწყვეტილებას ვიღებთ, თათბიროთ, ანუ ჩვენ საკრებულოსთვის მოვემზადოთ, რომ ეს საკითხი შეჯერებული ქონეს, სწორედ ვთქვათ, ყველა წარმომადგენლობითი ადამიანები ვართ აქ შეკრებილი, ყველა ჩვენი აზრი ვთქვათ, რომ ესე ის იყოს შემომავალი ამოსავალი ქუჩა 26 მაისის, აი აქამდის 26 მაისი ტრასიდან სასტუმრომდე ცალმხრივი. აი სასტუმროს გადაკვეთამდე, ტრასიდან ზემოთ ამოვალ. და იგივე ტრასიდან აი ამ კუთხემდე ქვემოდან ზემოთ. აქედან ჩავლა არ უნდა შეიძლებოდეს. ხო, მთლიანი ქუჩაზეა კი ლაპარაკი. მთლიან სიგრძეზე არ არის საჭირო. მთლიან არა, აქ რატო არ არის საჭირო? მთლიანი არ გვინდა. არ არის საჭირო. აქეთ აღარ არის. ეს მონაკვეთი ეს მონაკვეთი აი აქედან ამოსული სასტუმროდან მერე მარცხნივ რომ გადავიდე და ქვემოთ. ქიზიყზე როგორ? ერთი ამოსასვლელი იყო, მეორე სასასვლელი იყო მთლიანი. როგორ? ერთი იყოს ამოსასვლელი მთლიანი ქუჩა, მეორე ჩასასვლელი. მაგას იძახი. ეს ორივე ქუჩა უნდა იყოს ცალმხრივი, ადრე იყო ესე თუ გახსოვთ ვინმე. მაგრამ ჩასასვლელი ქუჩები უამრავია. აი 300 არაგველის ქუჩა აბსოლუტურად დაუტვირთავი არის. კი ბატონო. აქ საერთოდ არ დადის იქ არავინ. ქვიშა და კირი არ უნდა ეყაროს ქუჩას. ავაღებინებთ მაგას, გეცვათ. იგივე არის აი ეს კუდიგორის ქუჩა. არ არის დატვირთული, ხო? გადახვალ აქედან ჩაუხრო ძმო. რა პრობლემაა? ერთი წამითაც არაა დატვირთული. ეხლა პრობლემა ყველანაირად მისაღები უბრალოდ პრობლემა რა ბოლომდე იქნება თუ მარტო სასტუმრომდე? შევჯერდეთ კაცო. პრობლემა რა იქნება? აუცილებლად ნიშანიც უნდა დაიდგას, რომ აი აქ კონსტანტას წინ ყურადღებით მოესმენო. აი ამ კუთხიდან სასტუმროს კუთხემდე დგომა არ უნდა შეიძლებოდეს. თუ დადგა რა არის? გაჩერება შეიძლება. დგომა არ გაუჩერე შენ ვიღაცას, ხო? გადავიდა, წავიდა. დგომა არ შეიძლება. დგომა არ უნდა.